Nikolas Baratashvili's Imubis Signakis Shesakheb, Romelits Mis Leksebsa da Poema Bedi Kartlisas Aertianebda, da Romelits Samegrelos Ukanaskneli Dedoplis, Ekaterine Chavchavadzis Alobit, Ilya Chavchavadzes Chauvarda Khelshi, Qvelastvis Tsnobilia. Didi Ilya Khom Genialuri Kartveli Poetis, Nikolas Baratashvili's Shedevrebs, Meirans, Pikrnim Tkrispiras, Sulo Borotos, Suli Obolis, Saures, Shemogameba Mtatsmindazes, და სხვა ლექსებს პირველად სწორედ ამ უბის წიგნაკის საშუალებით გაეცნო. Შემდეგ კი ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ სიცოცხლეში დაუფასებელი პოეტის შემოქმედებას მისი გარდაცვალების შემდეგ მაინც ეხილა მზის სინათლე. Თუ როგორი დიდი შთაბეჭდილება დატოვა ილია ჭავჭავაძეზე ნიკოლოზ ბარათაშვილის პოეზიამ, 1860 წელს დაწერილი ლექსიც მოწმობს, სადაც ილია ბარათაშვილზე წერს. Როსწავი კითხე მისი ლექსები, ვერ არავ თქვი რა განცვიფრებულმა. Დღევანდელ გადაცემაში გვინდა ტატოს შედარებით ნაკლებად ცნობილ უბის წიგნაკებზე ვისაუბროთ, რომლებიც ეკატერინე ჭავჭავაძის მიერ ილიასთვის გადაცემული უბის წიგნაკის მსგავსად ბარათაშვილის ლექსებსა და ერთადერთ პოემას ბედი ქართლისას აერთიანებს და რომლებიც კორნელი კეკელიძის სახელობის ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების კოლექციიდან მოხვდა. Ბარათაშვილთან დაკავშირებული გვაქვს არქივო მასალაც, გვაქვს სხვა ხელნაწერებიც, თუმცა განსაკუთრებით ფასეული არის მისი ავტოგრაფები. წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების ფონდში 8 ავტოგრაფული ნუსხა გვაქვს დაცული ნიკოლოზ ბარათაშვილისა. აქედან გახლავთ უმეტესობა ლექსების კრებულები, მისი ხელით გადაწერილი და თითქოს აი დაკაბადონებული აქვს, ჩაწიკწიკებული აქვს თითოეული ლექსი თავისივე ხელით და გახლავთ ასევე ცნობილი მისი პოემა „ბედი ქართლისა“. Რამდენიმე მათგანი ძალიან საინტერესო მინაწერსაც შეიცავს, ისტორიას აღადგენს თუ საიდან მოხვდა ჩვენთან ცენტრში. Ორ მათგანს, მათ შორის ბედი ქართლისას აქვს, მინაწერი აქვს ექვთიმე თაყაიშვილის ხელით გაკეთებული. შევიძინეო პეტერბურგში, ნევის პროსპექტზე, ბარკანოვისაგან, ბუკინის ბარკანოვისაგან 1887 წელს. ორივე ეს ხელნაწერი, როგორც ჩანს, შემთხვევით გადაწყდა ამ ბუკინისტთან და წარმოიდგინეთ, მოხუცი ექვთიმე სიხარულე, როდესაც ბარათაშვილის ორი ავტოგრაფული ნუსხა ერთი და იგივე წელი აწერია შეძენის თარიღად. იყიდი 1887 წელს პეტერბურგში, ბუკინისტ ვორონინისაგან, ნევის პროსპექტზე, ნომერი 54, ექვთიმე თაყაიშვილი. ხელნაწერთა ეროვნული ცენტრისთვის მნიშვნელოვან საგანძურად შეიძლება ჩაითვალოს ნიკოლოზ ბარათაშვილის ლექსების ხელნაწერი კრებული, რომელიც 1841 წლით თარიღდება და მაიკო ორბელიანს ეძღვნება. უბის წიგნაკის მინაწერში ვკითხულობთ: „დაო მაიკო, ეს ლექსები იქონია ჩემეულად. ვიცი, რომ წამკითხველი მათი მოიგონებ ბევრთა საამოთა დღეთა ყმაწვილობისათა და შემიბრალებ შენსა ყარიბსა ძმასა.“ ნიკოლოზ ბარათაშვილი. ეს ხელნაწერი უბის წიგნაკი პოეტის თითქმის ყველა ლექსს აერთიანებს. ბარათაშვილის არქივის მკვლევრები აღნიშნავენ, რომ პოეტს თითქოს ხელნაწერი წიგნაკები გამოსაცემად აქვს გამზადებული. თითოეული ლექსი დათარიღებულია. ხელნაწერი კრებულის ბოლოს კი დართულია სარჩევი. კორნელი კეკელიძის სახელობის ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში დაცული ხელნაწერი მემკვიდრეობიდან მწერლებისა და პოეტების ნაწარმოებების დიდი ნაწილი შავ სამუშაო ვარიანტებს წარმოადგენს, რომლებიც არაერთხელაა გადაშლილი, გადაჯღაბნილ, გადასწორებული. მაშინ, როცა ნიკოლოზ ბარათაშვილს თავისი ლექსები გადაწერილი აქვს ნატიფი ხელით, უშეცდომოდ იყენებს ქართული კალიგრაფიული დამწერლობისთვის დამახასიათებელ თხზულ დაქსელილ სტილს. ეს არის უკვე დივანწიგნობრული მე-17-18 საუკუნეების საბუთებში გვხვდება, როდესაც ჩახლართული არის, ჩაქსელილი ერთმანეთში. ეს უფრო აღმოსავლურის გავლენით ასოების, სწორედ ესე აქვს ბედი ქართლისას სათაური ნიკოლოზ ბარათაშვილს, ჩაქსელილი, ესე ვთქვა. საქართველოს კორნელი კეკელიძის სახელობის ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში დაცული ქართული საზოგადო მოღვაწეების პირადი არქივი და ხელნაწერი მემკვიდრეობა გახდა შთაგონების წყარო ძალიან საინტერესო პროექტისა.
15 საზოგადო მოღვაწის ხელნაწერი მემკვიდრეობის მიხედვით შეიქმნა მათ ხელნაწერებთან მაქსიმალურად მიმსგავსებული ფონდები, რომელთა შორისაც თავისი სილამაზისა და დახვეწილობის გამო განსაკუთრებით დიდი პოპულარობით სარგებლობს ნიკოლოზ ბარათაშვილის ფონდი. Ძალიან სასიამოვნო, ალბათ იცოდეს ფართო საზოგადოებამ, რომ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ვებგვერდზე მათ შეუძლიათ ნახონ ეს შრიფტი თავისუფალი გამოყენებით და შემდეგ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მისწეროს წერილი, მეგობრული ქნებაც ესიყვარულო თავის ახლობელს სწორედ ნიკოლოზ ბარათაშვილის ხელწერით და ხელთვით. 27 წლის ასაკში გარდაცვლილი, ყველასგან მიტოვებული და დავიწყებული პოეტი, ალბათ ვერასდროს წარმოიდგენდა, რომ ახლობლებისთვის სამახსოვროდ გაკეთებული მისი ავტოგრაფული ნუსხები საქართველოსთვის უდიდეს კულტურულ საგანძურად იქცეოდა. თავად მას კი, პოეტს, რომელიც სიცოცხლეში მხოლოდ საკუთარი ხელით გადაწერილი კრებულებით კმაყოფილდებოდა, ქართული პოეზიის უდიდეს რეფორმატორად აღიარებდნენ. Damis poezijas Rustavelisa da Guramishvilis shemokmedebis gverdit daaqenebnen.